მოისყიდეს თუ არა გურჯაანში ქართველი მოჭიდავეები სოფელ ძირკოქში ფინალისტებს მედლებთან და დიპლომებთან ერთად ფულადი პრემიები და თითო ცხვარი გადასცეს. ორგანიზატორების თქმით, საჩუქრები ჭიდაობის შეჯიბრებაში გამარჯვებულებისთვის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტრომ და კახეთის გუბერნატორმა დააწესა. თუმცა ამ ტურნირის შარშანდელი გამარჯვებულები იხსენებენ, რომ ფულადი პრიზები წელს პირველი შემთხვევაა. საინტერესოა ისიც, რომ შეჯიბრების დროს მობილიზებული იყვნენ ნაციონალური ორგანიზაციის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები, ახალგაზრდებს მმართველი პარტიის საარჩევნო ნომრიანი მაისურები ეცვათ. გიორგი პირველ ადგილზე გუნდი მიიღებს 1000 ლარს, მეორე ადგილზე მიიღებს 700 ლარს, მესამე ადგილზე 500 ლარს და პლუს ყველა გუნდი საპრიზო ადგილებზე მიიღებს სხვა.